წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსი ტყვეების მარგალიტების ძიება. გადაცემათა ახალი ციკლი ზალ ჯალაღონიას ავტორობით. ყოველ ოთხ შაბათს, შაბათს და კვირას. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები. ქართულ დილაში. 9:30-ზე. საქართველოს და განსაკუთრებით უძველესი კოლხეთი ყოველთვის გამოირჩეოდა სიყვარულით ცხენებისა. კაბადოკიაც, სადაც ჩვენი მოდგმის ხალხი ცხოვრობდა, ლამაზი ცხენების სამშობლოდ იწოდებოდა. ეს ცხოველი იყო როგორც სოფლის მეურნეობის მიმოსვლის, ასევე დამხმარე საშუალება ყოველდღიურ სამუშაოებში და ასევე ერთგული მეგობარი ზოლის ველზე. დღეს ჩვენ მისი საბრძოლო თვისებები არ გვაინტერესებს, ამიტომაც შევეხებით მხოლოდ საჯივი თვისებებს, რაც სათამაშოდ, ანუ საასპარეზოდ იყო მიზანშეწონილი. ცხენს არა მარტო უულიდნენ და ზრდიდნენ, არამედ ხმიდნენ საბრძოლო გარემოებებისთვის. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული საომარი მომზადება იყო სხვადასხვაგვარი საცხენოსნო თამაშები. ხშირად ხდებოდა საბრძოლო სიტუაციების წაბაძვა. არც ერთი სახალხო ზეიმი ან დღესასწაული არ ტარდებოდა საცხენო თამაშების გარეშე. ასპარეზობებში იღებდნენ მონაწილეობას როგორც ასაკში შესული მამაკაცები, ასევე ახალგაზრდა ვაჟები. გადმოცემით, პირველი იპოდრომი იყო აშენებული ქალაქ ქუთაისთან მეოთხე საუკუნის ჩვენ წელთაღრიცხვამდე, სადაც იმართებოდა ნაირნაირი შეჯიბრებები. საცხენოსნო სპორტის აღმავლობა დაფიქსირდა მე-16-მე-17 საუკუნეებში. იმ წლებში იყო ცნობილი 360 საცხენოსნო თამაში. მეგრელებს არაერთი საცხენოსნო თამაში ჰქონდა. დღეს ჩვენ შევეხებით ერთ-ერთ მათგანს, ისინს. როდესაც ამ სპორტის სახეობაზე ვამახვილებთ ყურადღებას, აუცილებელია დავასახელოთ მეგრული ცხენის ჯიში და მისი თვისებებიც. მეგრული ცხენი თანაც საშუალო ზომის ან პატარაა, მაგრამ საკმაოდ გამძლე და მოქნილი ჯიშია, რაც ისინდის დროს ერთ-ერთი გამსაზრელი იყო ხედრის ოსტატობასთან ერთად. ისინდის საკმაოდ საინტერესო და აღწერილი მკვლევარ მამანტი კვირტიას ის წერს: ისინდი ცხენოსნური სპორტის სახეობა, არშავან არადანით გაყოფილი. ცხენოსნების მოპირდაპირე გუნდიდან რიგრიგობით გამოდიან ცხენოსნები და ერთიმეორეს ესვრიან პატარა ლამაზად გათლილ ჯოხს. ისინ იმის მიხედვით, თუ სად მოარტყამენ ზურგში, ფეხებში ცხენს თუ მხედარს, ეწერებათ ქულების სხვადასხვა რაოდენობა. შეჯიბრება გრძელდება მანამდე, ვიდრე ორივე გუნდის თითოეული წევრი არ მიიღებს მონაწილეობას. გამარჯვებულად ის გუნდი ითვლება, რომელიც მეტ ქულას დააგროვებს. სინონიმურად ისინი ჯირითად და თარჩიად იწოდება, თუმცა ძალიანაც განსხვავდება მათგან. ისინი ძირითადად იმ ჯოხს ეწოდება, რომელსაც ამ თამაში იყენებენ. იგი თავდაპირველად უნდა ყოფილიყო საბრძოლო შუბი, ლახვარი, მახვილი. დროთა ვითარებაში საომარი იარაღის განვითარებასთან დაკავშირებით სათამაშო საგნად ქცეულა. მოთამაშეთა რიცხვი შეიძლება 10-მდე გაიზარდოს. ყოველი მხედარი შეიარაღებულია 120-150 სანტიმეტრიანი სიგრძის შუბით, რომელსაც ბოლოზე დამაგრებული აქვს დარტყმის დასასუსტებელი ჩაჩი. შუბსაც ისინი ქვია. გუნდები დაეწყობიან მოედნის სასტარტო ხაზზე. დამწყები კენჭისყრით გუნდის პირველი გამომწვევი საჯის ნიშანზე მიიჭრება მოპირდაპირე გუნდთან, გადაკვეთს მის საჯარიმო ხაზს და ცდილობს თავისი ისინდი მოახვედროს მოწინააღმდეგეს. როგორც საკითხის კვლევამ დაგვანახა, ისინდი იგივე ჯირითია და ზედ მიწევნით ასახავს ბრძოლას. მისი ძირები ჯერ საბრძოლო ხელოვნებაშია საძიებელი და არა პირიქით. თავად სიტყვა ისინდი, ისინჯი, ისარი, შუბი უნდა იყოს, რომელსაც მოწინააღმდეგეს ტყორცნიდნენ. ადრე ბრძოლის დროს გამოიყენებოდა ლაბაშა, ანუ რკინის ჯოხი, ერთგვარი კვერთხი. ისინი ძირითადად დასავლეთ საქართველოში იმართებოდა. მისი აკვანი კი იყო სამეგრელო, აქედან გავრცელდა ის საქართველოს სხვა რეგიონებშიც.